მომავალ ორშაბათს ახალი სასწავლო წელი იწყება. Ზოგად საგანმანათლებლო სკოლების დიდ ნაწილს ახალი დირექტორი ყავს. Სამეტაპად ჩატარებული შერჩევის პროცესს კრიტიკის გარეშე არ ჩაუვლია. Ნაციონალური მოძრაობა და კონკურსის გარე დარჩენილ კანდიდატთა ნაწილი სამინისტროს უპირისპირდება. Რატომ იქცა არჩევნების პროცესი განჯის საგნად, პრეტენზიები და არგუმენტები? მარიგა ბარკურაძე მოისმინა. Sanam khelosnebis skolis kedlebs aakhleben, shoblebi ki tsignebis momaragebaze zrunaven. Administratsia sastavlo protsesis datsqebamde bolo detalebs agvarebs. Განსაკუთრებული მზადება იმ სკოლებში, სადაც სულ ცოტა ხნის წინ არჩევნები ჩატარდა. 64 სკოლის ახლად არჩეული დირექტორი განათლების სისტემაში 12 წელია მუშაობს. მისი თქმით, წელს არჩევნების პროცესი ყველაზე გამჭვირვალე იყო. Იყო სკოლები, სადაც 4, 5, 6 და 3 კანდიდატურაც იყო წარდგენილი უშუალოდ სამეურვე საბჭოს წინაშე. Ნებისმიერ კანდიდატს, რომელსაც გააჩნია გარკვეული პრეტენზიები, შეუძლია გამოითხოვოს ჩანაწერი განათლების და მეცნიერების სამინისტროდან და მიმართოს კანონმდებლობით დადგენილ წესებს. Tamar Mamsikashvilis mzgavsat Tbilisis mashtabit direktorobaze sakutar skolashi 67 kandidati damtqitsda. Sertifitsirebuli direktorebis sherchva online daregistrirebit daiqo. Shemdeki saministros komisiis tsinashe gasaubrebis tsesit gakrtselda. Sherchveuli kandidatebis sabolot skolis sabjom daamtqitsa. Im skolebshi ki sadats sabjom gadaqvetileba ver miigo direktori saministrom 6 tslis vadit danishna. 57 სკოლა საერთოდ არ გაარც განწარადგინეს არც ერთი. ნაციონალური მოძრაობის წევრი სერგო რატიანი პრობლემას ხედავს თავად სისტემაში, რომელმაც საბოლოოდ კანდიდატების ვინაობა გადაწყვიტა. სამლისო მის ხელთახმებული ყველა ბერკეტი გამოიყენა იმისათვის, რომ შეეზღუდა არჩევითობის პრინციპი. თბილისის 97 სკოლაში მსურველი იყო 17 კანდიდატი და სამინისტროს კომისიამ არ წარადგინა არც ერთი. დატოვა საერთოდ კონკურსის გარეშე. გაზაფხულზე 53 სკოლის დირექტორობიდან გათავისუფლებული მარიამ რამინაშვილის საკითხი უკვე მეორედ გახდა აქტუალური. როცა დარეგისტრირებისა და გასაუბრების მიუხედავად საკუთარი თავი დირექტორობის კანდიდატების გვერდით ვერ იპოვა. მინისტრი აკეთებს 8 აგვისტოს და 15 აგვისტოს ცვლილებას და საკმაოდ მნიშვნელოვან ცვლილებას, რომ ამატებს მთლიანად ერთ მუხტს, რომელიც გულისხმობს დირექტორის სერტიფიკატისდან სამეურვეო საბჭომდე წარდგენის პროცედურას. ანუ ქმნის კომისია და ეს კომისია განსაზღვრავს შემდეგ ვინ უნდა წარუდგინოს სამეურვეო საბჭოებს ასარჩევად. განათლების მინისტრი ამბრალდებებს უარყოფს. Იყო გასაკარკვეული პროცედურები, რომელშიც ტექნიკური ცვლილებები შევიდა, როგორიც არის თხების რაოდენობა მაგალითად, რომ სკოლის გეგმა წარმოსადგენი შეიცვალა სკოლის ხედვით, მაგრამ შინაარსობრივი ცვლილება და პროცედურული ცვლილებები არ განხორციელებულა. კონკურს გარეთ დარჩენილთა ნაწილი აპირებს სასამართლოს მიმართოს და საკუთარი გასაუბრების ამსახველი ვიდეო ჩანაწერის საფუძველზე სამინისტროს წინააღმდეგ იბრძოლოს. მანამდე კი ახლა დანიშნული დირექტორები ორშაბათს ახალ სასწავლო პროცესს დაიწყებენ.